დანართი პირველი. იეზიდთა წმინდა წიგნები და შეიხ ადის საგალობელი. პირველი. ქითაბ ელ-ჯელვა. გამოცხადების წიგნი. მეორე. მესჰაფრეში. შავი წიგნი. ჯელვა და მესჰაფრეში იეზიდთა მთავარი წმინდა წიგნებია. ჯელვას ავტორობა შეიხ ადი იბნ მუსაფირს მიეწერება, ხოლო მესჰაფრეშისა მისი ძმის შვილთაშვილს, შეიხ ჰასან იბნ ადის. ეს ორი ტექსტი ინგლისურ ენაზე კემბრიჯის უნივერსიტეტის პროფესორმა ბრაუნმა თარგმნა მე-19 საუკუნის მიწურულს. იმ ხელნაწერიდან, რომელიც ღირსმა მამა ოსვალდ პერიმ შეიძინა და ახლა პარიზის ეროვნულ ბიბლიოთეკაშია დაცული. უფრო ადრეული ტექსტი ამ ორი წმინდა წიგნისა მცირე ხნის წინ აღმოაჩინეს. შემდეგ პროფესორებმა ებიედმა და იანგმა თარგმნეს და კრიტიკული ანალიზიც მათვე დაურთეს. ჯელვას და მესჰაფრეშის მეორე თარგმანი გარკვეულ მომენტებში პროფესორ ბრაუნისას იმეორებს, გარდა იმ მონაკვეთებისა, სადაც ებიედ იანგის თარგმანს არ დავკურდნობივარ. მკითხველი ზოგან ლაკუნას წააწყდება. ეს ადგილები ჩვენთვის ხელმისაწვდომ ყველა ხელნაწერში წაშლილია. ბრაუნის მართლწერის თავისებურებები შენარჩუნებულია. მესამე. შეიხ ადის საგალობელი. ამ ტექსტისათვის, რომელიც დიდხანს ერთადერთ ავთენტურ იეზიდურ ნაწერად მიიჩნეოდა, ლეიარდის წიგნში ნინევია და ბაბილონი გამოქვეყნებული თარგმანი გამოვიყენე. წიგნის შუაგვერდებზე ამ თარგმანის დაუდგენელ ავტორებზეც ვწერ. 1930 წელს ფლორენციის უნივერსიტეტის პროფესორმა ჯუზეპე ფურლანიმ გამოაქვეყნა ამ ტექსტების კრიტიკული ანალიზი, რომლის საკითხვა უმჯობესია ებიედ იანგის ზემოხსენებულ ანალიზთან ერთად. ჯელვას, მესჰაფრეშისა და შეიხ ადის საგალობლის ახალი ტექსტები დოქტორმა ჰენრი ფილდმა 1934 წელს აღმოაჩინა. ამ ტექსტების ინგლისური თარგმანები ბაღდადის უნივერსიტეტის პროფესორმა ანის ფრეიჰამ გამოსცა 1946 წელს. ქითაბ ელ-ჯილვა. ღვთიური გასხივოსნების წიგნი. წიგნიდან ჯილვა. მელექტაუსი ყველა არსების გაჩენამდე არსებობდა. მან თავისი მსახური გამოგზავნა ამ ქვეყნად, რათა მისი რჩეული ხალხი გაეფრთხილებინა და შეცდომა აერიდებინა. ჯერ ზეპირი ტრადიციით, შემდეგ ამ წიგნით, ჯილვა რომ ჰქვია და რომლის წაკითხვა ან ნახვა უცხო ხალხს ეკრძალება. პირველი ნაწილი. მე ვიყავი და ვაარახლა და ვიქნები მარადისობამდე. ვმართავ ყველა არსებას და განვაგებ მათ საქმეებს და საქციელს, ვინც ჩემ ქვეშ არის. ახლა მათთვის ვარ, ვისაც წამს ჩემი და გასაჭირში მეძახის. არ არის ადგილი ცარიელი სამყაროში, სადაც მე არ ვარ. ვწუხარ იმ საქმეებზე, რომლებსაც უცხონი ბოროტებას უწოდებენ, რადგან ეს მათი ნება-სურვილით არ ხდება. ყველა ხანას ყავს მეთვალყურე და ეს ჩემი ნებითაა. ყველა თაობა იცვლება ამ სამყაროს გამგებელთან ერთად, იმისათვის, რომ თითოეულმა გამგებელმა თავის დროსა და თავის წრებრუნვაში შეასრულოს დაკისრებული მოვალეობა. მე იმ თვისებების ნამდვილი ღირსებისამებრ შევიწყნარებ, რომლითაც თითოეული არის ბუნებით დაჯილდოებული. ვინც მეწინააღმდეგება, ინანებს და მწუხარებაში ჩავარდება. სხვა ღმერთები არ ერევიან ჩემს საქმესა და განგებაში. რასაც მე დავადგენ, ის იქნება. წმინდა წერილები, რომლებიც უცხო ადამიანთა ხელშია, წინასწარმეტყველთა და მოციქულთა დაწერილია, მაგრამ ამ განდგომილმა და აჯანყებულმა ადამიანებმა გააუკუღმართეს ისინი. და თითოეული მათგანი აბნევს და აუქმებს მეორეს. სიმართლეს და სიცრუეს მათი გამოჩენის დროს არჩევენ. მე დანაპირებს შეუსრულებ მათ, ვინც მენდობა და მისდევს ჩემს აღთქმას. ან ვიქნები მის წინააღმდეგ, იმ ბრძენ და გამჭრიახ მეთვალყურეთა განსჯისამებრ, რომლებსაც დროებით გადავეცი ჩემი უფლებამოსილება. ყველა საქმეს ვამჩნევ და ამათგან ხელს იმას უწყობ, რაც თავის დროზე სიკეთეს მოიტანს. იმათ ვასწავლი და წარმართავ, ვინც ჩემს სწავლებას მიჰყვება, ვინც სიხარულს და ნეტარებას ჩემთან თანხმობაში ბოულობს. ნებისმიერ სხვა სიხარულზე მეც, რომლითაც ხარობს სული. მეორე ნაწილი. მე ვაჯილდოებ, მე ვსჯი ადამიანის მოდგმას ყველა ხერხით, რომელთა შესახებ ცოდნა გამაჩნია.
ამით ვმართავ ქვეყნიერებას და იმას, რაც არის მის ზემოთ და მის ქვეშ. მე სხვა მოდგმის დახმარებას არ ვცდილობ და არც მის სიკეთეზე ვხუჭავ თვალს. მით უფრო ჩემი რჩეული ხალხისა და ჩემი მორჩილი მსახურების სიკეთეზე. მართვის ძალას ვანიჭებ მათ, ვინც მე დავამტკიცე, ვინც ჩემი ნებით არის მეგობარი, ვინც ერთგულია და ჩემს განგებას ემორჩილება. მე ვაძლევ და მევე ვართმევ. მე ვამდიდრებ და მე ვაღარიბებ. მე ვახალისებ და მე ვაუბედურებ. გარემოებისა და დროის შესაბამისად და არავინ არის, ვისაც უფლება აქვს ჩაერიოს, ან რომელიმე ადამიანი გაიყვანოს ჩემი განგებიდან. ტკივილს და დაავადებებს ვმართებ მათ, ვინც ჩემთვის ხელის შეშლას განიზრახავს. ვინც ჩემად მყავს მითვლილი, ის სხვა ადამიანები ვით არ მოკვდება. არავის უტანჯავ იმით, რომ ამ ქვენა სამყაროში იმაზე მეტხანს დახოს, ვიდრე მე მაქვს მისთვის დადგენილი. ხოლო თუ ვისურვებ, ამ ქვეყნად მეორედ და მესამედ, ან მეტჯერ ვაბრუნებ სულის გადასახლებით და ყოველივეს სამყაროს კანონებით. მესამე ნაწილი. მე წმინდა წერილის გარეშე წარვმართავ. გზას უხილავი საშუალებებით ვუჩვენებ ჩემს მეგობრებს და მათ, ვინც ჩემი სწავლების წესებს იცავს. რაც არ არის ძნელი და დროსა და ვითარებას არის მისადაგებული. ვსჯი მას, ვინც ეწინააღმდეგება ჩემს კანონებს სხვა სამყაროებში. ადამიანის შვილებმა არიციან, რაც უკვე განსაზღვრულია და ამიტომ ხშირად ეშლებათ. მინდვრისა და ცის ცხოველები და ზღვის თევზები ყველანი ჩემს ხელში არიან და ჩემგან იმართებიან. დედამიწის გულში ჩაფლული ყველა განძი და საუნჯე ვიცი მე და თანდათანობით ვაძლევ მათ მემკვიდრეობად. ჩემს ნიშნებსა და სასწაულებს მას ვაჩვენებ, ვინც მიიღებს მათ და ვინც ჩემგან დროულად ეძიებს. უცხოთა მტრობა და წინააღმდეგობა ჩემდამი და ჩემი მიმდევრების მიმართ მათვე აზიანებს, რადგან არიციან, რომ ჩემს ხელშია ძალა და სიმდიდრე და მე ვაძლევ ადამიანის იმ შთამომავლებს, რომლებიც იმსახურებენ. სამყაროთა მოწესრიგება, საუკუნეთა ბრუნვა და მათი მეთვალყურეების შეცვლა არის ჩემი საკეთებელი დასაბამიდან. ვინც სამყაროში გამართულად არ დადის, ვსჯი ჩემგან დადგენილ დანიშნულ დროს და ძველ ტვირს ვუბრუნებ. მეოთხე ნაწილი. წელიწადის დრო 4-ია, ელემენტიც 4. ესენი დავადგინე მე ჩემს ქმნილებათა საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. უცხოთა წმინდა წერილები მისაღებია ჩემთვის, თუ ეთანხმებიან ჩემს დადგენილებებს და არ ეწინააღმდეგებიან მათ, რადგან მეტწილად დამახინჯებულია ყველა მათგანი. მათგან 3 მეწინააღმდეგება და ეს 3 სახელი მძულს. ვინც ჩემს საიდუმლოს იცავს, ჩემი დანაპირები შეუსრულდება. ყველას, ვისაც ჩემი გულისათვის ტანჯვა და გასაჭირი გამოუცდია, სრულად აუნაზღაურებ რომელიმე სამყაროში. სურს ყველა ჩემი მიმდევარი გაერთიანდეს, რა კი ბევრია მათი მოწინააღმდეგე და უცხო. ვინც ჩემს შეგონებებს იცავთ, უარ ჰყავით სიტყვები და სწავლებები, რომლებიც ჩემგან არ მიგიღიათ. ნურც ჩემს სახელს ახსენებთ და ნურც ჩემს გამოვლინებებს, როგორც უცხოები იქცევიან, რომ არ შესწოდოთ, რადგან ამის შესახებ ცოდნა არ გაგაჩნიათ. მეხუთე ნაწილი. პატივი ეცი ჩემს სიმბოლოსა და გამოსახულებას, რადგან ესენი შეგახსენებენ, რაც უგულებელ ჰყავ ჩემი კანონებიდან და განკარგულებებიდან. მორჩილი იყავი ჩემი მსახურების მიმართ და მოусმინე, რასაც გადმოგცემენ უხილავის ცოდნიდან, რომელიც ჩემგან მიიღეს. ქითაბ ალ-ასვადი, მასჰაბ ღიში, შავი წიგნი. თავიდან ღმერთმა შექმნა თეთრი მარგალიტი თავისი ყველაზე ძვირფასი არსიდან და შექმნა ჩიტი, სახელად ანფარი დაარქვა. და ამოატრიალა მარგალიტი და სუფევდა მასზე 40,000 წელი. პირველ დღეს, კვირას, შექმნა ანგელოზი აზაზილი, რომელიც არის ტაუს მელექი, ფარშავანგ ანგელოზი, გამგებელი ყოვლისა. ორშაბათს შექმნა დარდაილი, რომელიც არის შეიხი ჰასანი. სამშაბათს ისრაფილი შექმნა, რომელიც შეიხი შამსია. ოთხშაბათს შექმნა ჯიბრაილი, გაბრიელი, რომელიც არის შეიხი აბუ ბექრი.
ხუთშაბათს შექმნა აზრაილი, რომელიც არის საჯადინი. პარასკევს შექმნა ანგელოზი შემნაილი, რომელიც არის ნასირუდ-დინი. შაბათს შექმნა ანგელოზი ნურაილი, რომელიც არის და მათზე მელეკ ტაუსი დაადგინა. ამის შემდეგ მან შექმნა 7 ცის ფორმა და დედამიწა და მზე და მთვარე. შექმნა ადამიანის მოდგმა, ცხოველები, ფრინველები და მხეცები და ჩაისვა ისინი მოსასხამის ნაკეცებში და ანგელოზების თანხლებით წამოდგა მარგალიტიდან. შემდეგ ხმამაღლა ყვირილით შეუძახა მარგალიტს და მაშინვე 4-ად გაიპო იგი. და წყალი გარდამოვიდა მისი გულიდან და იქცა ზღვად. სამყარო მრგვალი იყო და უნაპრალებო. შემდეგ შექმნა გაბრიელი ჩიტის სახით და 4 კუთხის დანალექი ჩაუდო ხელებში. შემდეგ შექმნა ხომალდი და მასზე სუფევდა 30,000 წელი, რის შემდეგაც მოვიდა და დასახლდა ვალეშში. შეუძახა სამყაროს და შესქელდა ზღვა. და სამყარო დედამიწად იქცა და ორივე დიდხანს თრთოდა. შემდეგ გაბრიელს უბრძანა აეღო თეთრი მარგალიტის 2 ნატეხი, რომელთაგან ერთი მიწაში ჩადო, ხოლო მეორე 60 კარიბჭეზე დაასვენა. შემდეგ მათში ჩადო მზე და მთვარე. მათი ნამსხვრევებით კი ვარსკვლავები შექმნა და ზეცაზე გამოჰკიდა სამყაროს მოსართავად. შექმნა ნაყოფის მომტანი ხეები და მცენარეები დედამიწაზე და მთები დედამიწა რომ დაემშვენებინა. შექმნა ტახტი ხალიჩაზე. შემდეგ თქვა ყოვლის შემძლეუფალმა: ო ანგელოზებო, შევქმენი ადამი და ევა და ადამიანებად ვაქცევ მათ და მათგან უნდა იშვან ორნი ადამის წიაღიდან შეჰრ იბნ ჯებრი და მისგან წარმოიშვება ერთიანი მოდგმა დედამიწაზე აზაზილის ხალხი ტაუს მელექის სიბრძნის შესასმენად და ეს იქნება იეზიდი ხალხი. შემდეგ გაუგზავნი მათ შეიხ ადი იბნ მუსაფირს სირიის მიწიდან და მივა და დასახლდება ლალეშში. შემდეგ უფალი წმინდა მიწაზე დაეშვა და გაბრიელს უბრძანა 4 მხრიდან მოეკიდა ხელი სამყაროსათვის. ესენია მიწა, ჰაერი, ცეცხლი და წყალი. შემდეგ კაცად აქცია იგი და მიანიჭა სული თავისი ძალით. შემდეგ უბრძანა გაბრიელს მოეთავსებინა ადამის სამოთხეში, სადაც ყველა მწვანე მცენარის ნაყოფის ჭამა შეეძლო, მხოლოდ ხორბლისა არ უნდა ეჭამა. 100 წლის შემდეგ უთხრა ტაუს მელექმა ღმერთს: როგორ გამრავლდება ადამი, ან მისი შთამომავლობა სად არის? ღმერთმა უთხრა: შენ გადმოგეცი ძალაუფლება. შემდეგ მივიდა და ჰკითხა ადამს: ხორბლის ნაყოფი გიჭამია? მან უპასუხა: არა, რადგან ღმერთმა ამიკრძალა და მითხრა: ამისა არ ჭამოო. უთხრა მას მელექ ტაუსმა: თუ შეჭამა მას, ყველაფერი უკეთესობისაკენ შეიცვლება. თუმცა მას შემდეგ რაც შეჭამა, მუცელი დაებერა და გაიყვანა იგი ტაუს მელექმა სამოთხიდან და დატოვა იქ და ამაღლდა ზეცად. ადამი მუცლის შებერვამ შეაწუხა, რადგან გამოსასვლელი არ ჰქონდა. მაშინ გაუგზავნა ღმერთმა ჩიტი, რომელიც მოვიდა და დაეხმარა მას. გაუკეთა გასასვლელი და შემსუბუქდა ადამი. 100 წელი აღარ ეკარებოდა. გაბრიელი დანაღვლიანებული იყო და ტიროდა. შემდეგ ღმერთმა უბრძანა გაბრიელს და მივიდა და შექმნა ევა ადამის მარცხენა იღლიიდან. მაშინ ჩამოვიდა მელექ ტაუსი მიწაზე, ჩვენი ხალხისათვის მრავალჯერ ნატანჯი ეზიდებზე ვამბობ და დაგვიყენა მეფე. უძველეს ასურელ მეფეთა მსგავსი, ნესრუხი, რომელიც არის ნასირუდ-დინი და ქამუში, რომელიც არის მეფე ფახრუდ-დინი და ართიმუსი, რომელიც არის მეფე შამსუდ-დინი. ამის შემდეგ 2 მეფე გვყავდა, პირველი და მეორე შაფური, რომელთა მმართველობა გრძელდებოდა 150 წელს და რომლის თესლიდანაც მომდინარეობენ ჩვენი ამირები დღევანდელ დღემდე. და 4 შტოდ დავიყავით. ჩვენთვის აკრძალულია სალათის, ხასის, რადგან მისი სახელი ჩვენი წინასწარმეტყველის ხასას სახელს გავს და მარცვალი ლობიოს ჭამა.
ასევე ლურჯი საღებავის ხმარება. არც თევზს ვჭამთ. იონა წინასწარმეტყველის პატივისცემის ნიშნად, არც ქურციკს, რადგან ესენი იყვნენ ერთ დროს ჩვენი ერთ-ერთი წინასწარმეტყველის ფარა. შეიხი და მისი მოწაფეები მამლის ხორცს არჭამენ, ფარშევანგის პატივისცემით, რადგან იგია ზემოთ ნახსენები 7 ღმერთიდან ერთ-ერთი და მამლადვე გამოისახება. შეიხი და მისი მოწაფეები გოგრის ჭამასაც ერიდებიან. მით უფრო გვეკრძალება ფეხზე დგომისას შარდვა და ჯდომისას ტანზე ჩაცმა ან და ფარულად განწმენდა. ისე როგორც მუსლიმანებმა იციან, ან ჩვენი განბანვის შესრულება მათ საბანოებში. ჩვენ გვეკრძალება სატანის სახელის ხსენება, რადგან ეს არის ჩვენი ღმერთის სახელი. მის სახელს მიმსგავსებული ისეთი სიტყვების წარმოთქმაც, როგორებიცაა კიტან, შარ, შათ, არც ისეთების ჟღერადობით რომ ჰგავს, მალუნს, ნალს და სხვა. ადრე ჩვენს სარწმუნოებას კერპთაყვანის მცემლობას უწოდებდნენ. ებრაელები, ქრისტიანები, მუსლიმები და სპარსელები თავს შორს იჭერდნენ ჩვენი სარწმუნოებისაგან. მეფე აჰაბი და ამრანი ჩვენებურები იყვნენ. აქაბ ბელზებუბის ღმერთს უწოდებდნენ იმას, რასაც ჩვენში ფირბუბი ჰქვია. გვყავდა მეფე ბაბილონში, რომელსაც ბუხთინოსორი, ნაბუქოდონოსორი ერქვა. სპარსეთში ახაშვეროში გვყავდა, კონსტანტინოპოლში აგრიგალუსი. სანამ ცა და მიწა შეიქმნებოდა, ღმერთი წყლების თავზე იმყოფებოდა, ჭურჭელში იყვამ წყლების შუაგულში. შემდეგ განურისხდა იგი მის მიერ შექმნილ მარგალიტს და განაგდო იგი და მისი ჩამოვარდნით წარმოიშვა მთები, მისი ნამსხვრევებით ქვიშის ბორცვები, ხოლო მისი კვამლით ზეცა. შემდეგ ავიდა ღმერთი ზეცაში, შეკუმშა ცა და დატოვა უსაყრდენოდ და შემუახვია დედამიწას. შემდეგ აიღო კალამი და დაიწყო თავისი ყველა ქმნილების სახელის წერა. მისი არსიდან და ნათელიდან შექმნა 6 ღმერთი, რომელთა შექმნა ერთი სანათიდან მეორეში ცეცხლის გადატანას გავდა. შემდეგ პირველმა ღმერთმა უთხრა მეორე ღმერთს, მე შევქმენი 64, ამაღლდი ზეცად და ახალი რამ შექმენი. და როდესაც ავიდა იგი, გაჩნდა მზე და უთხრა შემდეგს, ამაღლდი და გაჩნდა მთვარე. მესამემ ზეცა ამოძრავა, მეოთხემ შექმნა ვარსკვლავები, ხოლო მეხუთემ ელკურაღი, ანუ ცისკრის ვარსკვლავი და ასე შემდეგ. შეიხ ადის საგალობელი, მშვიდობა მას. ჩემი გააზრების გზა საგანთა ჭეშმარიტ არსს სახვევია და ჩემი სიმართლე ჩემშია შერეული და ჩემი წარმოშობის ჭეშმარიტება თავისთავადია და როცა ცნობილი იყო იგი, ცოდნა ჩემში იყო და ყოველი, ვინც სამყაროშია, ჩემს ქვეშაა და ყოველი მხარე დასახლებული, ყველა უდაბნო და ყოველი არსი ქმნილი არის ჩემ ქვეშე. და მე ვარ ძალა მეუფე, ყოველი არსის წინ ვწრები. და ის ვარ, ვისგანაც ჭეშმარიტი სიტყვა მოედინება. და მე ვარ მსაჯული მართალი, ჭეშმარიტი მეუფე ქვეყნიერების. და მე ვარ ის, ვისაც ადამიანები ეთაყვანებიან ჩემს დიდებაში და ჩემთან მოდის ყოველი და ფეხზე მემთხვევა. და მე ვარ ის, ვინც ზეცაზე გადაშალა თავისი სიმაღლე და ის ვარ, ვინც თავიდან ტიროდა. და მე შეიხი ვარ, ერთი და ერთადერთი და მე ვარ ის, ვინც თავისთავად ავლენს ყველა არსს. და მე ვარ ის, ვისაც მიეცა სასიხარულო ცნობის წიგნი ჩემი უფლისაგან, რომელიც ცეცხლის ალში ელვარებს მთებში. და მე ვარ ის, ვისთანაც მოდის ყოველი ქმნილი ადამიანი და მორჩილებით მემთხვევა ფეხზე. და მე გამომყავს ხილი სიქორფის პირველი წვენიდან, ჩემი არსებობით და ჩემკენ არიან მობრუნებულნი ჩემი მოწაფეები. და მის სინათლემდე დილის ბინდი გადაიწმინდა და მას ვასწავლი, ვინც ცოდნას ითხოვს. და მე ვარ ის, ვინც ადამის სამოთხეში დააბინავა, ხოლო ნიმროდი ცხელ და მწველ ცეცხლში. და მე ვარ ის, ვინც აჰმედ მართალს წინ მიუძღოდა და ჩემს ბილიკსა და გზაზე დავადგმევინებ ფეხი. და მე ვარ ის, ვისთანაც მიდის ყველა არსება კეთილი განზრახვის და საჩუქრის მისაღებად.
და მე ვარ ის, ვინც ყველა სიმაღლეზე არის ნამყოფი. სიკეთე და სიქველე ჩემი წყალობიდან მომდინარეობს და მე ვარ ის, ვინც ყველა გულს შიშით აშფოთებს ჩემი მიზნების წინაშე და განადიდებენ ჩემს დიდებას და ჩემს ძალას საზარელს. და მე ვარ ის, ვისთანაც დაჭრილი ლომი მოვიდა მრისხანე ბრდღვინვით და ერთი დაყვირებით ქვადვაქციე. მე ვარ ის, ვისთანაც მივიდა გველი და ჩემმა ნებამ მტვრად აქცია. მე ვარ ის, ვინც კლდეს დაჰკრა და ააცახცახა, გახეთქა და წყაროთაგან უტყბესი დააღვრევინა. მე ვარ ის, ვინც დააგზავნა ზოგი ჭეშმარიტება, ჩემგან არს წიგნი, რომელიც ჩაგრულს ნუგეშს სფენს და მე ვარ ის, ვინც განსჯის სამართლიანად და როდესაც განსჯიდი, ჩემი იყო ამის უფლება. მე ვარ ის, ვინც წყაროებს დაუწესა წყლის გაცემა, ყველა წყალთაგან უტკბესისა და სანეტაროსი. მე ვარ ის, ვინც ქნა ესე, ჩემს წყალობაში თავის წარმოსაჩენად და ჩემი ძალით ვუწოდე მას წყარო წმინდა. შენ ხარ მსაჯული მართალი და მეუფე ქვეყნიერების. და მე ვარ ის, ვინც გაამხილა ჩემი ზოგი სასწაული და სათნოება ჩემი იმით გავამხილე, რაც არსებობს. და მე ვარ ის, ვინც მთებს ქედი დაადრეკინა, რათა ჩემ ქვეშ ირხეოდნენ ჩემი ნების ქვეშ. და ის ვარ, ვის წინაშეც საზარელი ნადირი ტიროდა, თაყვანს მცემდნენ და ფეხებს მიკოცნიდნენ. და მე ვარ ადი ეს შამი, დამასკოელი, ძე მუსაფირის, ჭეშმარიტად ყოვლად მოწყალემ დამიდგინა სახელები, ტახტი ზეციური, საჯდომელი, 7 ცა და მიწა. ჩემი ცოდნის საიდუმლოში არ არის ღმერთი ჩემ გარდა. ყველაფერი ჩემს ძალას ემორჩილება და რის გამო ამბობ უარს ჩემს სწავლებაზე. ო ადამიანო, არ უარმყო, დამემორჩილე. სამსჯავროს დღეს იქნები ბედნიერი ჩემთან შეხვედრით, ვინც ჩემს სიყვარულში კვდება, ადგილს დაუდგენ მას სამოთხის გულში ჩემი ნებით და სიამოვნებით, მაგრამ ვინც ჩემზე უფიქრელად კვდება, წამებაში ჩავარდება, ტანჯვაში და გვემაში. ვამბობ, რომ მხოლოდ მე ვარ და ვარ განდიდებული. მე ვქმნი, მე ვაძლევ სიმდიდრეს, ვისაც ვისურვებ. ვადიდებ თავს და ყველაფერი ჩემი ნებით ხდება და სამყარო განათებულია ზოგი ჩემი საჩუქრით. მე ვარ ხელმწიფე, რომელიც თავს განიდიდებს და ჩემს ხელთაა მთელი სიმდიდრე ქმნილ სამყაროსი. მე გაგიმხილეთ ადამიანო ზოგი ჩემი გზა, ვისაც მე ვსურვარ, უნდა მიატოვოს სამყარო. მე შემიძლია ჭეშმარიტი სიტყვის თქმა და ვინც შევიყვარე, წალკოტი მაღლა მათთვის არს. ჭეშმარიტებას ვეძებდი და თავად გავხდი მისი მოწმობა. ამ ჭეშმარიტებით იმკვიდრებენ ჩემსავით უმაღლეს ადგილს.